მოგეხსენებათ გუშინ საქართველოს რაგბის 20-მდე მორაგბეებმა შოტლანდიას 17-12 მოუკეს. ურთულეს დაპირისპირებაში გადამწყვეტი მეორე ტაიმი აღმოჩნდა. ახალი ინტერნეტ ჰიტი მინდა შემოგთავაზოთ სწორედ ამ მატჩში შეხვედრის წინ. აი ასე შეასრულეს ჩვენმა ბიჭებმა საქართველოს ჰიმნი და დაუჯერებელია ხო აი ესეთი შესრულებული ჰიმნის შემდეგ. ოდიშ ბაკერის სპორტის სამყარო მოხდება როგორც ხერის მათთან ერთად. ახალდაშურის არანაირი მნიშვნელობა არ აქვს, რამე როგორი ნიჭი გაქვს სიმღერის თავარი ჰიმნის შესრულებაა და განწყობის შექმნა. ნაკარგია, თუ ძირითად მხოლოდ ჩუმად ესე ხიმინები და არის მის მათემები. მოკლედ აი ეს შეასრულეს ბიჭებმა შეხვედრის წინ ჰიმნი და საერთოდ არ გამკურვებია ამ ყველაფრის შემდეგ რომ შოტლანდიას მოუგეთ